ყველა მეკითხება, რიჩარდ, რა არის შენი მილიონების საიდუმლო, როგორ ვიშოვო ბევრი ფული? სიმართლე გითხრა, კითხვა არასწორია. ხალხს გონია, რომ მე ბიზნესის ოქროს წესები ვიცი. სისულელეა, არანაირი საიდუმლო არ მაქვს. მე უბრალოდ ერთი წესი მაქვს: იცხოვრე მხიარულად. თუ საქმე სიამოვნებას არ განიჭებს, შეეშვი, დაიკიდე და სხვა რამით დაკავდი. როცა 9 წლის ვიყავი, ნაძვის ხეების ბიზნესი დავიწყე. იცი რა მოხდა? კურდღლებმა ყველა ნერგი შემიჭამეს. ფული ვერ ვიშოვე, მაგრამ ვისწავლე მთავარი: ფული ხეებზე არ იზრდება. მაგრამ თუ პროცესით კაიფობ, წაგებაც კი თავგადასავალია. გინდა ჩემი რჩევა? ნუ იქნები მჟავე სახით, ნუ გაიღვიძებ სტრესში. ჩვენ არ ვართ გამოქვაბულის ადამიანები, რომ მხოლოდ გადარჩენაზე ვიფიქროთ. როცა ტკბები იმით, რასაც აკეთებ, როცა გულით მუშაობ, ფული თავისით მოდის. ეს კანონზომიერებაა. დაიმახსოვრე, იმუშავე გულით, გაერთე სულით და დანარჩენი ჯანდაბას ყველაფერი, უბრალოდ აიღე და გააკეთე. გამოიწერე გვერდი შემდეგი მონაკვეთების გასაგებად რიჩარდ ბრენსონის წიგნიდან ჯანდაბას ყველაფერი აიღე და გააკეთე.